იცი რატომ ვამბობთ? ა ნაპოლი. მაგრამ მერე ვამბობთ in Italia. ახლა გიხსნი. ჩვენ ვიყენებთ სიტყვას ა, როცა ვლაპარაკობთ ქალაქებზე და ვიყენებთ სიტყვას in, როცა ვლაპარაკობთ ქვეყნებზე. აი მაგალითები. Vivo a Napoli. Vivo a Tbilisi. Vivo a Parigi. Vivo in Italia. Vivo in Georgia. Vivo in Francia. ახლა დაწერე კომენტარებში სად ცხოვრობ? Dove vivi?.